ყველა ლამაზი პროფილი გაქვს, რა ლამაზი ტანფეხი, რა ტუჩკბილი, რა თვალწარბი, ან კატა, ან ძაღლი, ან ჩიტი. როგორ შეიძლება ეგენი არ გიყვარდეს? როგორ შეიძლება ეგენი არ გიყვარდეს? ესე იგი უვარგისი ადამიანი ხარ. სამყაროში მცხოვრები 8 მილიარდი ადამიანიდან ავადმყოფი ნანას ხმა არავის ესმის. მხოლოდ ერთი სულიერი არსება გრძნობს მის ტანჯვას: გაფანტული სკლეროზი. სწორედ ეს საშინელი დიაგნოზი დაუსვეს ქალს მრავალი წლის წინ. 15 წელია, რაც საბრალო ნანა ლოგინიდან ვერ დგება. მისი სავანე ეს ბნელი ოთახია, რომელიც მხოლოდ 15 კვადრატული მეტრის არის. უბედურება კი ისაა, რომ ესეც კი არ არის ნანას საკუთრება. ნანა ახალგაზრდობაში გამორჩეული იყო გონიერებით და ადამიანების უანგარო სიყვარულით. როდესაც ქუჩაში გაივლიდა, მის სილამაზეს ყველა თვალს ადევნებდა. ვინ წარმოიდგენდა, რომ სიცოცხლით სავსე ახალგაზრდა გოგონას წლების შემდეგ დიდი განსაცდელი ელოდა. რაც უფალმა მომცა, ვერაფერი ვერ დავინახე და გადავყარე. და დამსახურებულად მივიღე, ისე ვიყავი, ესე იგი. ცხოვრება, სიმდიდრე, გარეგნობა, ჭკუა, არ ვიცი, ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი მქონდა. მადლიერი არ იყავით უფლის, ამას გულისხმობთ? არა, არა, არა. ამ საშინელ საწოლს არის მიჯაჭვული უკვე 15 წელია და უიმედოდ ოცნებობს ნაწოლების საწინააღმდეგო მატრასსა და ორთოპედიულ ბალიშზე. პენსიის ფული მედიკამენტების საყიდლადაც კი არ ყოფნის. შვილები რომ ჰყოლოდა, ვინ იცის, იქნებ სულ სხვანაირი ყოფილიყო მისი ცხოვრება. საბრალო ქალი მთელი დღე მშიერია და უიმედოდ ოცნებობს გემრიელ სადილზე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.